საბა, გილოცავ. მადლობა. ძალიან მიხარია, რომ შენ გახდი ის ადამიანი, ვინც 5000 ლარით დაიხუნძლა. მოლოდინი გქონდა, რომ გაიმარჯვებდი? საერთოდ არ ველოდებოდი. აი კვირა დღე რო იყო და სელფიდან რო ზარი შემომივიდა, მერე მივხვდი რომ აი მგონი მოვიგე თქო 5000. რა ხდება, ხო? ხო რა, თან გზაში ვიყავი, მეძინა საერთოდ და ზარმა გამაღვიძა. ვახ, აი ძალიან კაი მაღვიძარა არის, მე მგონი სულ ესე ხდებოდეს შენ ცხოვრებაში იღბლიანი. ესე იგი, რამდენი ბილეთი გქონდა, მინდა კითხო? ოთხი ბილეთი მქონდა ჯამში. ვახ, მშვენიერი. და ესე იგი, ამ პრიზის გამოყენებას როგორ აპირებ? რაში გინდა რომ ინვესტიცია განახორციელო? რავი რა, წამოწყებებში რა, სტარტაპებში. ვახ, დიდებული არის, ძალიან მიხარია, ელონ მასკო, მოვდივართ. რამე სხვა არ უსურვებ შენ იმ ხალხს, ვისაც უნდა რომ გაიმარჯვონ, ან ხო არ ურჩევ? რავი რა, არ უნდა დანებდნენ ყურები, არ უნდა ჩამოყარონ და უნდა ელოდონ კვირა დღეს ზარს. კი ბატონო, და უპასუხონ ამ ზარს. და რა თქმა უნდა უპასუხონ. <laughs> დიდი მადლობა, გილოცავ. კვირა დღეს ხიზლად უნდა იყვნენ. ხიზლად უნდა იყვნენ, კი, 11-დან უკვე მე მგონი მოლოდინი გვაქვს რომ გეღვიძებათ.